გამარჯობა, ამ ვიდეოში ვისაუბრებთ ძალიან მნიშვნელოვან საჭირო ინსტრუმენტებზე, რომელიც გვჭირდება ზოხო CRM-ში ჩანაწერებთან სამუშაოდ, იმიტომ რომ CRM მონაცემთა ბაზაა, მონაცემთა ბაზები ჩანაწერებისგან შედგება და მნიშვნელოვანია ვიცოდეთ ეს ჩანაწერები როგორ ვნახოთ, როგორ გამოვფილტროთ, რაღაც ის ვიზუალები როგორ შევცვალოთ მონაცემების გამოტანის და არაფერი განსაკუთრებული, უბრალოდ რაღაც საბაზისო მნიშვნელოვანი ერთშეხედვით მარტივი ინსტრუმენტები, რომელიც ყოველდღიურ საქმიანობაში გვჭირდება. კარგი, ახლა გადავიდეთ ლიდების მოდულში და ამ კონკრეტული მაგალითისთვის რაღაც ძალიან ესე ვთქვათ, ცუდი ვიზუალი შევარჩიე სპეციალურად, რომ აი ცუდად ასე შეიძლება რომ ეს ყველაფერი გამოიყურებოდეს. მაგრამ მე ვთქვათ, ვარ გაყიდვების მენეჯერი, ვემუშავებ ყოველდღიურად ლიდებს და მინდა რომ ჩემი სამუშაო გარემო ისე მოვაწყო, რომ ყველაფერს ისე ვხედავდე, როგორც მეკომფორტულება. პირველ რიგში რას ვაკეთებთ? პირველ რიგში როცა ვხედავთ 10 ჩანაწერს, ანიშნავს რომ ბაზაში 10 ჩანაწერია. ახლა ამ დემო აკაუნტში გვაქვს 22 ჩანაწერი ჯამში, მაგრამ აქ 10 გვიჩანს, იმიტომ რომ მითითებული გვაქვს მხოლოდ 10 ჩანაწერის ჩვენება. მე შემიძლია მივუთითო მეტი ჩანაწერი, მაგალითად 50 და ერთ გვერდზე 50-ს გავუმეტოს. ფასიან ვერსიაში, ახლა ეს უფასო დემო ვერსია არის, ფასიან ვერსიაში 100-მდე გასდა შეიძლება ამ ციფრის. რატო არ ეტვირთება 1000-ობით ჩანაწერი ერთ გვერდზე? იმიტომ რომ თქვენი მომხმარებლის, როგორც სისტემის მომხმარებლის გამოცდილება კომფორტული იყოს და არ გაგიჭოთ კომპიუტერზე ასე ვთქვით. როდესაც მაგალითად გადავწყვეტ, რომ ჩემთვის 20-ის კომფორტული არის, ხო? მე ნახავ, რომ უკვე ორი გვერდი შემექნება და მე პირველ გვერდზე ვიმყოფებია. გამოდის, რომ ამ გვერდზე 1-დან 20-მდე ჩანაწერი არის და უბრალოდ გადავფურცლავ და გადავალ შემდეგ გვერდზე. ეს პრინციპი ეხება, ნუ 10 ჩანაწერსაც და 50-ს არ ეხება, იმიტომ რომ ჯამში 22 ჩანაწერია და ერთ გვერდზე ეტევა იმ შემთხვევაში, როცა 50 მაქვს არჩეული. ხო, ჯამში რამდენი ჩანაწერი ამ მოდულში ხედავ? აი აქ ტოტალ რეკორდს ხედავ, რომ სულ 22 არის. ახლა შემდეგი ეტაპზე გადავიდეთ. შემდეგი ეტაპი გულისხმობს იმას, რომ მე რო აქ რაღაც ვეტები მიჩანს, მინდა რომ უფრო მეტად ინფორმატიული იყოს, იმიტომ რომ სათითაოდ ახლა ამ ადამიანში შიგნით არ მიწევდეს შესვლა, რომ კიდე რაღაც დამატებითი ინფორმაცია ვნახო, რაც გადაწყვეტების მიღებაში მეხმარება პირველი ვის დაურეკო. ამიტომ მოდი ჯერ უბრალოდ კარგად დავატიოთ ეკრანზე. ახლა აქ ასე ორზოლად რო არის, შეგვიძლია ძალიან მარტივად მოვკიდოთ, გადავწიოთ და აი ნახავ რომ უფრო კარგად ეტევა და შესაბამისად, ხო, რაღაცა აღქმა თვალისთვისაც უფრო მარტივი არის, როდესაც ერთ ზოლში არის ასე განაწილებული. ხო, შეიძლება ისეთ შემთხვევაც იყოს, რომ მაგალითად ვერ ვატევ ბევრ რაღაცას და აი ასე მაქვს. ამ შემთხვევაში ვკლიკავ აი აქ და რომ მივცე clip text, აი ასე იზამს. ანუ კლიანტ არ გამოაჩენს, მაგრამ ისე იზამს, რომ ერთ ზოლში დაეტიოს რა. კარგი, ახლა გადავიდეთ აი ასეთ ვიზუალზე, უფრო კომფორტული არის. და მოდი ახლა დავამატოთ კიდე რაღაც სვეტები, რომელსაც მინდა რომ ხედავთ. მაგალითად, რას მინდა რომ ხედავთ? აი კლიკავ manage columns. ფაქტურად აი ეს პოპ-აპი რო გამოვა, თქვენ აქ ჩამონათვალში ხედავთ, ნახავთ ყველა იმ ველს, რომელიც ლიდის ერთი ჩანაწერი რო გავხსნათ, ჩიგნით დაგხვდება. მაგრამ ახლა მე მინდა რომ ეს ყველაფერი გარეთ გამოვიტანო. ხა lead name-ი რო წერია, სახელი და გვარი ერთად არის, შემიძლია სახელიც ალკი გამოვიტანო, გვარიც ალკი. მაგრამ მე ახლა მინდა მობილური, სტატუსი, წყარო, ნოტიფიკაცია არ მინდა, თურმე თაგი აქ მინიჭებ. Ну, შეიძლება რომ მინდოდეს თქვენ, რა თქმა უნდა, თქვენ შემთხვევაში რასაც გინდათ, როგორც გინდათ, ისე გამოიტანოთ. მოდით მაგალითად ეს იყოს ჯერ. დავასეივებ. და აქ რო დავასეივებ, ანუ ხედავ რომ ანუ კარგი არის რომ გამოვიდა ეს ყველაფერი, რაღაცებს გადავწევგად, მოვწევა ცოტა შევავიწროებ რომ კომპაქტურად იყოს. მაგრამ აი სტატუსი აქ არ მომწონს რა, ამიტომ ისე დავაკლიკავ აქ. და სტატუს მოვკიდებ ჩვეულებრივად მაუსით და გადავიტან სულ თავში, მინდა რომ აი აქ იყოს. Activity Badge არის, აი ეს როწერია დასარეკი მქონდა 23 ნოემბერს, აი ეს აქტივობის ნიშნულებია და ძალიან კარგი არის, ეცადეთ რომ სუჩართული ქონდეთ. კარგი, ახლა დავაკლიკე და ვხედავ რომ აი დამიხარისხდა. ახლა აქ როგორც არის ვიზუალიზაცია, ასე თუ ისე მომწონს. ესეთი მე მომწონს, რომ შექმნის როდესაც ბოლოში არის. და გადავიტან ბოლოში. მაგრამ ამასაც შევძლებ. მობილური უფრო წინ, იმიტომ რომ პოსტაზე მნიშვნელოვანი არის და დავასეიებ. შეგნით შეიძლება კითხვა გაიგეს, რომ ჩანაწერში როცა შევდივართ, იქ არის კომენტარები და ის კომენტარები ახაც გამოაჩინო, მაგის საშუალება არა, კომენტარები, ფაილები და ეგეთ რაღაცებს აქ ვერ გამოიტანთ, იმიტომ რომ ამის ვიზუალი მაგაზე ადაპტირებული არ არის და ძალიან კარგიც არის, იმიტომ რომ ინტერფეისაც გადატვირთავს და მას სიმაფინჯე იქნება, ამიტომ თუ მინათ რომ აი ამას რა კომენტარი დაუწერე, ნახოთ, ვოთ კლიკავ ჩიგნით და შედიხართ. ეს ვიდეო მაგას არ ეხება, ეს CRM-თან მუშაობას ეხება.
ეხლა რა ხდება? მე რო აქ ეს ლიდები მექნება დროთა განმავლობაში, უეჭველი არ არის ხოლმე ისე, რომ ახლები თავში შემოდის, ხო? შეიძლება ისე იყოს, რომ რაღაც არეული იყოს ეს სიადა. მე მინდა, რომ ახლები თავში იყოს უეჭველი, ამიტომ აი ამ სვეტზე ვკლიკა მაქ, დესკ მუცე და ეხლა უეჭველი ვიცი, რომ ახლები თავში არ. თავიდანვე ეგრე იყო ნაჩვენები სისტემურად, მაგრამ ეხლა უეჭველი ვიცი. იგივე ეხება სტატუსსაც, მაგრამ სტატუსში რადგან თარიღი არ არის, იქნება ანბანი და თქვა და აი ასკს მიუთითებ. და ანბანის მიხედვით, რაღაც უბრალოდ რაღაც ერთნაირი სახელების მიხედვით დამიჯგუფებს. ყველა შემთხვევაში ანბანი არ არის ხა, ესეც კარგი მაგალითია მაგის. ნუ დამიჯგუფა. პირველი არის დაუკონტაქტებენ, მეგზელი ათი შეიძლება თანხის ველი იყოს იმის მიხედვით და ასე შემდეგ. ახლა მე ისევ დავაბრუნებ შექმნის თარიღს. ხო არის რაღაცა მნიშვნელობები არის ხოლმე, რომ ანუ ამბანად არაკეთებს რა. მაგრამ რაღაცეები არის, რასაც შემთხვევაში ამბანად აკეთებს, ანუ მაგაზე ზუსტი პასუხი არ მაქვს, მაგრამ მოცემულობა ზოგადად ეგეთი არის. ახლა მე რო ამ ყველაფერს ხედავ, აქ შეიძლება 22 კი არის, შეიძლება იყოს 2200 და ამდენ ჩანაწერთან მუშაობა მიჭირდეს. ამიტომ ჩემი ყოველდღიურობა მინდა რომ ისე გამოიყურებოდეს, რომ როცა შევდივარ სისტემაში, მარტო რაც გასაკეთებელი საქმე მაქვს, იმას ვხედავ. ამიტომ კლიკავ ფილტრს, აი აქ ფილტრს და ვიწყებ იმ ჩანაწერების ამოფილტვას, რაც ჩემი დილის სამუშაო არის ხოლმე. და რა არის ხოლმე დილის სამუშაო? არის სტატუსი, ის ადამიანები, ამის ლიდები, რომელსაც სტატუსი აქვს not contacted, მაგალითად, პირველი ეს და contact in future, მინდა ხომ მაგალითში მოდი ასე გავაკეთოთ not contacted რო არის და ასევე წყარო. არის, ეხლა მე იმას ვიზამ, რა ქვია, ამ კონკრეტული მაგალითისთვის გავაკეთებ, რა თქმა უნდა, ხა წყაროს მიხედვით კიდე გაფილტრო, ალბათ არ დაგჭირდებათ, მაგრამ ვიზუალი რო გაჩვენოთ, როგორ გამოიყურება რამოდენიმე კრიტერიუმით გაფილტრული ჩანაწერი. სხვაშორის ერთ ფილტრს რა არის, შეიძლება მე შეიძლება დაგაბნიოთ, რომ დანარჩენები საწავი და უბრალოდ ძიებაში გაქვთ რაღაც ჩაწერილი და მაგითო არ ჩანს. ეს რო გავთიშოთ, ჩვეულებრივად გამოჩნდება და აი ქვემოთ იქნება ეს არჩეული. ხო, ზემოთ კიდე იქნება ეს სისტემური ველები. მაგალითად, აი შეიძლება ავირჩიო ისეთი, რომელსაც ნოუთი არ რომელსაც ნოუთი არ დამიწერია ბოლო რაღაც დღეების განმავლობაში. ძალიან კარგი არის ხოლმე. აი მაგალითად შეგიძლიათ გაფილტროთ ისეთი ლიდები, რომელსაც უარი არ უთქვამს, ხო, უარი არ უთქვამს და დიდი ხანი არ შეხები ხართ რა. შეიძლება არ შეხები ხართ შეიძლება მარტო ნოუთი არ იგულისხმოთ, last activity time იგულისხმოთ, ხო, არის ქოთველებში ან modified time. სხვაშორის სისტემურად ენიჭება სამი ველი: შექმნის თარიღი, created time, სისტემური არის, ანუ ვერ შეცვლის ადამიანი, modified time, რაც ნიშნავს იმას, რომ შიგნით შევედი და რაღაც შევცვალე, ანუ ველი სტატუსის, ანუ რაღაც სხვა მოდიფიცირება გავაკეთე და activity time. Activity-ში გულისხმება, აი კომენტარი დავწერე, დავალება ჩავინიშნე, ზარიგან რაღაც არის აქტივობა დავაფიქსირე, მსგავსი აქტივობები. ამიტომ ეს ველები იცოდეთ თავისი არსით, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ფილტრაციის დროს გამოგადგებათ. მარტო რა არ უყუროთ რაღაც პრიმიტიულად, ვისაც არ დაურეკე ისინი რომ მაჩვენო. ხა ძალიან ცოტა ჩანაწერია მარტივია, მაგრამ ბევრზე საშინელება ხდება ხოლმე იმ ადამიანებისთვის მუშაობა, ვინც ამ ინსტრუმენტების გამოყენება არც. ხო, კარგი, ახლა მოკეთეს რაღაც ფილტრები დავადე ორი ცალი და კლიკავ apply filters. იმასა apply-ს გავუკეთებ. მე ახლა ამ კრიტერიუმებით გამომფილტრა და მაჩვენა, რომ ორი ჩანაწერი არსებობს ჩამში სისტემაში ამ კრიტერიუმებით. მაგრამ ის ახდება ხოლმე, რომ მე რო დილას მოვდივარ, ანუ ეს ყველაფერი კონკრეტულად მე ერთმა იუზერმა სულ ასე უნდა ვაკეთო რა და სულ არ ვაკეთო, ვეუბნები რომ save filter, ანუ შემინახე ეს. და დავარქვე დილის დასარეკები. დილის დასარეკი არ. ვასეივებ. და უკვე შემინახა და ციფრსაც მიწერს. ეხლა რაღაც ახალი ლიდი შემოვიდეს, აქ ორი კი არა, სამი გახდება, ანუ ავტომატურად მთლელი არის. Clear filter რომ მივცე, ამ ფილტრს უბრალოდ გამისუფთავებს და დამაბრუნებს ძველ სრულ ბაზაზე. ხო? ეხლა რა უნდა იცოდეთ, რომ ეს სიები, სიები კიდე ცალკე ისტორია მაგასაც გაჩვენებთ, არის ყველასთვის, თუ მე რაღაც ფილტრი არ მიდევს, რომ მარტო ჩემი სი არის. ხო, ოდიც ყველასთვის აქ რო სვეტებს შეცვლით, სწორედაც შეიძლება ეს სვეტები. მაგრამ სია ეს ფილტრი კონკრეტულად არის ჩემი იუზერისთვის. თვითონ მოდულში აი ამ ეს მუშაობის პრინციპი ყველგან ერთნაირი არის. ამიტომ თქვენ თუ ერთს ამას გაიგებთ, ჩათვლათ ყველა მოდულში, ეხლა რაღაც სპეციფიურ მოდულებს არ გულისხმობ ანალიტიკა და რაღაცეები, რომ სადაც ბაზები არის, ყველგან ერთ პრინციპით მუშაობთ. ან მე შემიძლია ფილტრები ყველგან გავაკეთო ამ პრინციპით, ყველგან ველები მაქვს, უბრალოდ შეიძლება ველების დასახელება სხვა იყოს, მაგრამ დიდი არაფერი.
და ასეთი ფილტრის გაკეთება შემიძლია ჩემი იუზერზე მაქსიმუმ 5 ცალის თითოეულ მოდულში. ა 5 ანუ ამას ბევრი იშვიათია რომ დაჭიროთ, მაგრამ სიები თქვა თუ ამბობთ რომ მე ბევრად მეტი სი შექმნა მინდა მარტო 5 ცალი, მაშინ ჯობია სია შექმნათ. ხო, ეხლა ცოტა ხანში გადავალთ მაგასაც. აქ რას ვხედავთ, ესე იგი მაქვს ფილტრი, ახლა არანაირი ფილტრი არ მიდევს, მარტო სორტირება მაქვს შექმნის თარიღის მიხედვით. და ხედავ რა აქ ამ სიაში ახლა 2 ცალი არის. ნებისმიერ დროს უბრალოდ კლიკავზეთ და ავტომატურად ებმის ეს ფილტრები დამზადებული ზეთ და აბატონო ჩემი 2 ჩანაწერიც გამომიჩნდა. ხო, კიდე რას გაუსვათ ხაზი? არის ხოლმე რომ ან ვებსაიტზე ფორმა არის, ან რაღაცა სხვა ინტეგრაცია არის, როდესაც ადამიანი მაგალითად აი ამ უცნაური ნომრით ერთხელ უკვე რეგისტრირებულა და მეორეჯერ რეგისტრირდება. უმეტეს შემთხვევაში არსებობს დუბლირების აკრძალვის წესი, რომელიც ახლა ამ დემო აკაუნტზე არ არის, იმიტომ არის ასეთი ერთნაირი ნომრები ჩანაწერები, მაგრამ თუ ასეთი წესი თქვენთან გააქტიურებული არის, მაშინ დღეში ერთხელ მაინც უნდა შევიდეთ აი ამ სექციაში, ხე გაჩვენეთ ლიდებში. Actions ვკლიკავ. Approved-ში გადავდივარ. და აქ მიჩანს Unix-ში კი არა duplicate-ში. აქ მიჩანს, ანუ გამომიჩნდება ისეთი ადამიანები, მაგალითად, რომელიც ჩემ ბაზაში იყო, აი მე მაგალითად ვიყავი თქვენთან ბაზაში და რაღაც ერთი წელი გავიდა და გამახსენდით, რომ რაღაც საკეთებ და ვებსაიტზე შემოვიდეთ და დავრეგისტრირდით. რაღაც დაკავშირების ფორმა შევავსებ, ან საკონტაქტო ფორმა. მე ჩავარდები ამ სექციაში. იმიტომ რომ ასეთი ჩანაწერი, ასეთი ნობლი ჩანაწერი უკვე არსებობს სისტემაში და ეს არის რაღაცა ახალი დუპლიკატი შემოსული. ასე იმიტომ აკეთებს სისტემა, რომ ერთ-ერთი ნომერი კი არის, მაგრამ შეიძლება იქ რაღაც გიორგი მეწერა და აქ გიო დავწერე, ან შეიძლება ზუსტად იგივე დავწერე, ან იქ ინგლისური ასოები, ან ქართული და ეს სისტემა ვერ ბედავს, რომ გადააწეროს რა. იმიტომ რომ არ იქნება სწორი გადაწერა, რომელი უფრო მართალია, ხო, არის ის სისტემა, ამიტომ არის ცალკე კალათაში ასე თქვა დანთავსებს და მე ამის საფუძველზე შეგიძლიათ რომ თავარი ანკეტა დააკორექტიროთ. რა თქმა უნდა, სხვა მოდელებიც არის ასეთ ჩანაწერებთან მუშაობის, უფრო კომპლექსური, როდესაც ყველა შემოდის და ცალკე მოდული არის, მაგალითად web request-ების და იმის დამუშავება ხდება. ესეც არის, მაგრამ ეს ვიდეო მაგის შესახებ არ არის, ეს არის სტანდარტული მუშაობის პრინციპების შესახებ. კარგი, რა შეგვიძლია კიდე აქ ვიზუალებში შეცვლა? მე ახლა მაქ არჩეული list view. List view ჩემი აზრით არის ყველაზე კომფორტული ხედვის საშუალება, როცა ყველაფერი ხედის გულზე გაქვს. რომ ზოგს ურჩევნია რომ რაღაც სხვანაირად დაინახოს. მაგალითად შემიძლია კამპანია ვირჩიო და კამპანიის არჩევის შემთხვევაში, მეტწამით. ხო, კამპანიის არჩევის შემთხვევაში გავაკეთოთ სტატუსები და ვარქვათ და კატეგორიზაციის კრიტერიუმს მეუბნება რა. კამპანი ხო ასეთი სვეტები არის, რის მიხედვით დავახარისხო. მეუბნების სტატუსი და ერთ ფერში იყოს და ანუ არა იყოს ბევრ ფერში. აქაც რაღაცები შემიძლია დავამატო, მაგალითად, ну, სახელი, მობილური, კიდე რა ვიცი, რაღაცები, თა კომპანია. ხო, ხარმდა, სანამაც ჩავიცეკლა, მოდი იყოს მობილური და ის. და ვასევებ. როცა დავასევებ, ნახავ რომ ის ველები რაც მეავირჩიე, თვითონ ასე თქვათ, ფურცელს იქნება მიმაგრებული, აი ეს ნაჩვენები იქნება. ანუ მე რო სიას ვაკეთებ, იქ ბევრად მეტი ინფორმაცია მაქვს, ვიდრე აქ. აქ მე მგონი მაქსიმუმ 6 შეიძლება, არ მახსოვს ზუსტად, მაგრამ რაღაც რაოდენობრივი შეზღუდვა არის. მაგრამ კომფორტული რა არის, რომ მე რო სტატუსი შეუცვალო, შეგინდი შესვლა კი არ მიწევს და რაღაც ის შეცვლა არამედ სტატუსის შეცვლა არამედ შემიძლია მოკიდო და გადავაგდო. შესაბამისად, ამას ავტომატურად სტატუსის შეცვლა და აი ამის ქვეშ დაჯგუფდა. ანუ ამრიგად ძალიან ისეთი კომფორტული არის, შეგიძლიათ ეს მოდელიც გამოიყენოთ. კიდე გვაქვს ხედვის სხვა საშუალება, რომელიც უფრო რთულები არის. აი მაგალითად არის რავი title-ი, არის კიდე canvas-ი, რომელსაც ნუ ცალკე დაყენება ჭირდება და თუ მაგალითად chat-ით საჭიროთ, რომ ესეთი რაღაცა გააკეთოთ, უბრალოდ ჩვენ მოგმართეთ და ჩვენ დაგეხმარებით, რომ ამის პარამეტრები ისე დაყენდეს, რომ უფრო ვიზუალიზაცია უკეთესი იყოს რა. მაგალითად ახლა აქ ასე ჩანს, შეიძლება ცხრილი ჩანდეს კიდე, ოღონდ კიდე სხვანაირად ეს ხრილი და რაღაც ფერები იცვლებოდეს. აი როგორც ექსელში რო აფერადებთ ხოლმე რაღაცებს, შეიძლება რაღაც სტატუსის მიხედვით ფერი სხვადასხვა იყოს, ხო, ზონების. ხო, ესეც კიდე დამატებითი ინსტრუმენტებია. მაგრამ ნუ მე რა ვიცი, ახლა ჩემთვის ყველაზე კომფორტული მაინც კლასიკური list view არის. ახლა გადავიდეთ ბოლო პუნქტზე ამ ვიდეოში. ბოლო არის სიები.
CCD მდგომარეობს იმაში, რომ ერთ დიდ ბაზაში, აი როგორც ფილტრს ვადებ და ცალკე სიად გავუმაგ, ეგეთის გაკეთება ოღონდ უფრო, ასე ვთქვათ, ისეთი მაღალ დონეზე. მაღალ დონეზე იმ თვალსაზრისით, რომ აქ მაგალითად რაღაც ფილტრების დაყენება შემიძლია მრავალი კრიტერიუმით და end და or ლოგიკებით. მაგალითად, შემიძლია ავირჩიო სტატუსი. სტატუსი is not, აი ვირჩიო, რომ ვთქვათ, არ არის lost-ი. და ვირჩიო მეორე კრიტერიუმს, ბიუჯეტი. ბიუჯეტი არის მაგალ, ну, აქ რა ვთქვათ, ყველა საერთო. არა ყველა, ანუ ბოლოს გარდა ყველა საერთო. ხა ხედავ რომ ანუ ამ ორ კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეს და ვთქვათ, რომ გავართლა, შეიძლება კიდე მესამე ავირჩიო, ოღონდ ამას ორი გავაკ, ორ გავაკეთო და აქ ავირჩიო წყაროში არის, აი web research საერთო ახლა ახა. ხოლო ეს რას გულისხმობს? უნდა სიაში გავუმიტოს ისეთი ჩანაწერები, რომელიც ან ამ ორივე კრიტერიუმს აკმაყოფილებს, ან მარტო ამას აკმაყოფილებს. აი ესეთი პატერნი შემიძლია, ანუ საკმაოდ რთული შევქნა და ჩვენ შევიქნია უამ და კრიტერიუმიანი პატერნები. აქ კიდე გავუმაგ ის სვეტები, რაც მინდა რომ მიჩანდეს. აი ჩვენ list view-ში თუ გავუმაგ ეს სია, რა სვეტები მინდა რომ მიჩანდეს. ანუ ეხლა მაგალითად რა მობილური გადმოგვდით. ხო. აი ფაქტიურად ეს ან ამ ინსტრუმენტების გამოყენებით ვქნი აი ამ ფილტრს და მე უბრალოდ ვასეებ. ეხლა ეს სისტემა არის ერთ იუზერიანი და რაღაც აქ ფილტრები არა და სხვა თქვენ შეგეძლებათ რომ ფილტრები დაადოთ, აი სახელი არ დამირქვევია, რაღაც უცნაურობა დარჩა. სახელიც რა თქმა უნდა შეცვლამთ. რაღაც თქვენ შეგეძლიათ რომ უფრო კომპლექსურად დაადოთ ფილტრები და იუზერების მიხედვით აირჩიოთ ვის შეუძლია მისი რედაქტირება. ხო მაგალითად შეიძლება ისეთ გააკეთოთ რომ რედაქტირება და ნახვა უფრო სწორედ. მაგალითად მარტო მე ვხედავდი ამ სიას. ან ყველა ხედავდა ამ სიას. როგორც გინდათ ისე გააკეთეთ. და სია არის კონკრეტულად ამ სიის აქ ნაჩვენები რა. ხო, შესაბამისად უფრო მარტივია ამრიგად ბაზებთან მუშაობა. ეს ამ ინსტრუმენტებს თუ გამოიყენებთ, ჩვეულებრივად მარტივად ყველა მოდულთან იმუშავებთ, რომელშიც ჩანაწერები არის მოცემული. და იმედი მაქვს გამოგადგებათ. სხვა ვიდეოების სანახავად გადამოდით ჩემს არხზე ან დაილოდეთ ახალ ვიდეოებს, კომენტარებში შეგიძლიათ დაწეროთ კიდე რა თემები იქნებოდა საინტერესო. ისურვებთ წარმატებას.